ეპიზოდის მხარდამჭერია საბროკერო და აქტივების მმართველი კომპანია ბელსი. ზოგიერთებისთვის ისინი მწვანე, ზოგიერთათთვის ნაცრისფერი კაცუნები არიან. ზოგი კი ფიქრობს, რომ მათ 3 და 4 თავი აქვთ. ყველა შემთხვევაში ჩვენ არანაირი მტკიცებულება არ აქვს მათი არსებობის ოფიციალურად დადასტურებული ყოველ შემთხვევაში და არც ის ვიცით განვითარების რა დონეზე არიან ან როგორ გამოიყურებიან. თუმცა მთელი მონდომებით ვეძებთ. ამაში კი მთელი ტექნოლოგიური სამყაროა ჩართული. თუმცა არ ვიცით რა ვეძებოთ და სად ვეძებოთ. მსჯელობას ამ ეპიზოდში ზუსტად ამ მიმართულებით შემოგთავაზებთ. შესაძლოა სიცოცხლის იმდენად უცნაური ფორმები არსებობს, რომ ჩვენ მათ ვერც კი აღვიქვამთ. მას საიდან უნდა ვიცოდეთ, რა ვეძებოთ, ან თუნდაც სად ვეძებოთ, ასეთ მცირ სამყაროში, რომელსაც უსასრულო შესაძლებლობები აქვს. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ფიზიკის კანონები ყველგან ერთნაირად მოქმედებს, შეიძლება სიცოცხლის კანონებიც უნივერსალური იყოს. უცხოპლანეტელების აღმოჩენის ერთ-ერთი გზა ისეთი ადგილის პოვნა, სადაც ორგანიზმებს ექნებათ საშუალება მოიპოვონ საკვები, გამრავდნენ და განვითარდნენ. ამისათვის საჭიროა ერთი რამ, ეს არის წყალი. თუ კი წყალს აღმოვაჩენთ, შესაძლოა უცხოპლანეტელებსაც მივაგნოთ. წყალი საკმაოდაა გავრცელებული ღია სამყაროში. კოსმოსში გაყინული წყალი გაბნეულია სხვადასხვა ფორმით, პატარა კრისტალებიდან მთის ზომის კომეტებამდე დამთავრებული. ნებისმიერი ვარსკვლავის გარშემო არსებობს რეგიონი, სადაც არც ძალიან ცხელა და არც ძალიან ცივა. ჩვენი მზის შემთხვევაში ამ ზონაში 2 პლანეტაა მოქცეული: დედამიწა და მარსი. ბრიტანელი მეცნიერები მოგვიწოდებენ უცხოპლანეტელებთან შესახვედრად მოვემზადოთ. დრეიკის ცნობილ ფორმულაზე დაყრდნობით შეგვიძლია დავადგინოთ მათთან კონტაქტზე გასვლის დრო. მეცნიერთა აზრით დღესდღეობით ჩვენს გალაქტიკაში 10-დან 100-მდე განვითარებული ცივილიზაცია უნდა არსებობდეს. აცხადებს კვლევის ერთ-ერთი ავტორი. მისი ვარაუდით ჩვენ მათი არ უნდა შეგვეშინდეს. ისინი სულაც არ არიან ისეთები, როგორებიც ფანტასტიკური ჟანრის ფილმებში გამოყავთ. ბრიტანელი მეცნიერები გაეროსთვის იდეის მიწოდებაზე ფიქრობენ, რომლის მიხედვითაც უნდა შეიქმნას სააგენტო, დაკავებული უცხო ცივილიზაციასთან შეხვედრის საკითხებით. ზოგიერთი ასტრონომის აზრით, ადამიანებსა და უცხოპლანეტელებს შორის კონტაქტის დამყარება უბრალოდ დროის ამბავია. ისინი უცხოებთან შეხვედრას 2025 წლისთვის ვარაუდობენ. მოდი წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ უცხო ცივილიზაციისგან მესიჯი მივიღეთ. რა იქნება კაცობრიობის შემდეგი ნაბიჯი? როგორ უნდა მოიქცეს დედამიწა? რამდენადაც ცნობილია მსოფლიოს არც ერთი ქვეყნის მთავრობას უცხოპლანეტელებთან ურთიერთობის პროტოკოლი შემუშავებული არ აქვს. კითხვაზე, თუ რა ნაბიჯები გადაიდგმებოდა უცხო ცივილიზაციისგან მესიჯის მიღების შემდეგ, გაერთიანებული ერების ორგანიზაციის კოსმოსური სივრცის კომიტეტმა უპასუხა, რომ ეს საკითხი მათ კომპეტენციაში არ შედის. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ჩვენ ასეთი მოვლენისათვის მზად არ ვართ. ყოველგვარი გეგმისა და წინასწარი მზაობის გარეშე შესაძლოა ვიფიქროთ, რომ კონტაქტის დამყარების შემდეგ ჩვენს პლანეტას გაუმკვევლობა და პანიკა მოიცავს. ადამიანები უცხო სიცოცხლის არსებობას ყოველთვის სერიოზულად ვეკიდებოდით. თვარეზე ადამიანის გაგზავნისას NASA ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა იმ ფაქტს, რომ ასტრონავტებს დაბრუნებისას შესაძლოა მთვარიდან უცხო ბაქტერიები და ვირუსები ჩამოეტანათ, რომლებსაც პოტენციურად დედამიწაზე სიცოცხლის განადგურება შეეძლებოდათ. ნილ ამსტრონგი, ბაზ ოლდრინი და მაიკლ კოლინზი დედამიწაზე დაბრუნებისას ბიოლოგიური უსაფრთხოების კოსტიუმებით აღჭურვეს და 3 კვირიან კარანტინში მოათავსეს, სადაც მათ ინტენსიურად აგვირდებოდნენ. აპოლოს რამდენიმე მისიის შემდეგ NASA-მ ეს პრაქტიკა შეწყვიტა, რადგან ისინი დარწმუნდნენ, რომ მთვარე ადამიანებისათვის საფრთხეს არ წარმოადგენდა. თუმცა პლანეტათა შორისი დაბინძურება მაინც მნიშვნელოვან საკითხად რჩება. 1999 წლის 18 ოქტომბერს NASA-მ იუპიტერისა და მისი მთვარეების შესასწავლად ხომალდი გალილეო გაგზავნა. მისია ძალიან წარმატებული გამოდგა და ის 8 წლის განმავლობაში იკვლევდა იუპიტერის სისტემას.
თუმცა გალილეოს ერთი პრობლემა ჰქონდა. ის სტერილიზებული არ იყო. რადგან მეცნიერები უშვებდნენ, რომ იუპიტერის მთვარეებზე შესაძლოა თხევადი წყალი ან თუნდაც მიკროსკოპული სიცოცხლე მაინც ყოფილიყო. NASA-მ მიიღო გადაწყვეტილება, რომ უცხო ბიოსფერო დედამიწისეული მიკრობებით ან ვირუსებით არ დაებინძურებინა და ამის გამო მან გალილეო იუპიტერისკენ მიმართა, სადაც ის ატმოსფეროში დაიწვევდა დედამიწიდან გაყოლილ მიკრობებსა და ვირუსებთან ერთად განადგურდა. და რატომ გავიხსენეთ ეს ისტორიები? ეს მაგალითები ამტკიცებს, რომ არსებობს სხვადასხვა ქვეყნების ოფიციალური წარმომადგენლების მიერ მიღებული პროტოკოლი და გადაწყვეტილებები, რომლებიც პირდაპირ იმ დაშვებაზეა დაფუძნებული, რომ უცხოპლანეტელების შესაძლოა მართლაც არსებობდნენ, თუმცა ეს ის მაქსიმუმია, რაც მათგან ამ საკითხზე შეგვიძლია მივიღოთ. როდესაც საქმე უცხოპლანეტელებთან აქტიურ კომუნიკაციას ეხება, ამ საკითხში ისეთ ორგანიზაციებს უნდა მივმართოთ, როგორიც სეთია, ანუ არამიწერ ცივილიზაციათა ძიების ინსტიტუტი. სეთი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ორგანიზაციაა, რომელიც უცხო ცივილიზაციებისგან გამოგზავნილ სიგნალებს ეძებს. მათ ცისკენ რადიოტელესკოპები აქვთ მიმართული, რომლებიც უცხოპლანეტელების კვალს მუდმივ რეჟიმში ეძებენ. და ეპიზოდის ბოლოს კიდევ ერთი დეტალი. 1995 წლის 5 მაისს ბრიტანელმა მუსიკოსმა და რეჟისორმა რეი სანტინმა გამოაქვეყნა 17 წუთიანი შავ-თეთრი ვიდეო, რომელშიც უცნაური გარეგნობის არსებას კვეთდნენ. ავტორის განცხადებით ეს გაკვეთა ჩატარებული იყო შეერთებული შტატების სამხედრო დანაყოფის მიერ, ხოლო უცხოპლანეტელის გვამი 1947 წლის როსველის უფოს ინციდენტის დროს იყო მოპოვებული. ვიდეო მაშინვე ყურადღების ცენტრში მოექცა. ის 22 ქვეყნის საინფორმაციო გამოშვებებში გავიდა. ეჭვი რა თქმა უნდა მაშინვე ბევრმა შეიტანა, განსაკუთრებით იმის გამო, რომ გამკვეთს არაქირურგიულად ეჭირა ქირურგიული იარაღი. ასევე ამარსების სხეულიდან ამოღებული ორგანოები ძალიან გავდა საქონლისას. 2006 წლის 4 აპრილს რეი სანტინმა განაცხადა, რომ ვიდეო გადაიღეს 1992 წელს ლონდონის ერთ-ერთ მიტოვებულ სახლში. მოქანდაკე ჯონ ჰამპრისმა სამ კვირაში დაამზადა უცხოპლანეტელის მანეკენები. მაშინ მოათავსეს ცხვრის ტვინი, ქათმის შიგნეულობა და ქსოვილები. შესაბამისად, არანაირ უცხოპლანეტელების გაკვეთას არ ქონია ადგილი.